რომელიც არის ძალიან ძალიან ძლიერი სპორტსმენი და როგორც უკვე აღვნიშნე თავი ფავორიტი სოფლიოს მოქმედი ჩემპიონია ნაო ოდაირა აი ამ დისტანციაზე ჩარშან ამავე დარბაზში 27.13 მეასები შემოთავაზა დრო ისიც აღვნიშნოთ რომ წელს ნაო ოდაირამ ორივე დისციპლინაში მიიღო მონაწილეობა 1500-ზე და 1000-ზეც 1500 მეტრზე ოდაირა იყო მხოლოდ მეოთხე და ასევე 1000-ზეც გეტყვით მის შედეგს ვერცხლის მედალი აიღო და ნახოთ ოქრო შეწყდება თუ არა 500-ზე კიდევ ერთხელ გამომეროთ ოდაირა არის მთავარი ფავორიტი ლისტთან ერთად აშასე სტარტი აღებულია და ვადევნოთ ხალხის პირველ რიგში გვაინტერესებს ოდაირა შედეგი რომელიც სიდაბილიკით არის ახლა ორივე იგებს ერბანოვას და ოდაირას ერთჯერობით იაპონელი ლიდერია ნახოთ აბა ძალიან საინტერესოა ძალიან ოდაირას მაჩვენებელი ახლა და ერბანოვას რა კარგად გააკვირდით და ლიდერია ნაო ოდაირა ოლიმპიური რეკორდი 37.28 36.95 უფრო სწორად ვაპატიეთ ოლიმპიური რეკორდი მსოფლიო რეკორდი ვერ დაამყარა მაგრამ ბრავო ნაო ოდაირას შესანიშნავი მაჩვენებელი ძალიან კმაყოფილია თავადაც ბუნებრივია მისი ასპარეზობი ახალი ოლიმპიური რეკორდი დაგვიმყარა ნაო ოდაირამ 36.94 და მეორეზე ვინ? კაროლინა ერბანოვა, სწორედ მისი თანამეწყვილეა 37.34. ასე რომ დაძაბულობა კულმინაციას აღწევს და ახლა გამოვა უკვე მასპინძელთა მთავარი ფავორიტი სამხრეთ კორეელი სოფლიოს რეკორდსმენი ოლიმპიური მოქმედი ჩემპიონი სანგ ვალი ეს კი ნაო ოდაირას ეს ეკრანებზე ახალი ოლიმპიური რეკორდი აი ამიტომაც მიიჩნეოდა ნაო ოდაირა თავარ ფავორიტად და ასე რომ ნაო ოდაირა ოლიმპიური ჩემპიონია იაპონელი 31 წლის სპორტსმენი ვერცხლის მედალს დაეუფლა მასპინძელი სანგ ვალი რომელიც ცირის არ ვიცი რა სიხარულის გამყიდის უფრო უკოს მეგალზე ქონდა პრეტენზია და მესამეა ბრავო კაროლინა ერბანოვა ძალიან ბევრი ვერ წარმოიდგენდა მის ეხა სამეულს დარწმუნებული ვარ რომელიც საკამლე 25 სპორტსმენი არაფერი განსაკუთრებული შედეგი არ გამოიჩინა სოჩი იყო ყველა მეათე და ვანკუვერში 23 ზამთრის ოლიმპიურ თამაშებში